Kobulets კიდევ ერთი დასვენების ადგილი შეემატება. Სანაპირო ზოლში 2 კილომეტრია მონაკვეთზე ბულვარი მოეწყობა. Სამუშაოები უკვე დაწყებულია. Სულხან მესხიძე არ უკვევდა რა სამუშაოები ჩატარდება და ვინ უპატრონებს ზღვისპირა პარკს, რომლის განვითარებაზეც 6 მილიონ 200 000 ლარის დახარჯვა იგეგმება. Თანამედროვე გარე განათებები, ველოტრასები, სასეირნო ბილიკები, მოსასვენებელი სკვერები. აი ასეთ იქნება ქობულეთის თანამედროვე ბულვარი. ასე წარმოუდგენია ირაკლი ცეცხლაძეს ქობულეთის ახალი ბულვარი. ზღვის სანაპირო ზოლში სამუშაოები უკვე დაწყებულია. აქ პირველ ეტაპზე მიწისქვეშა კომუნიკაციები მოეწყობა. ბულვარის განვითარება თავდაპირველად 2 კილომეტრიან მონაკვეთზე იგეგმება. პროექტზე ქობულეთის გამგეობა ეტაპობრივად 6 მილიონ 200 000 ლარს დახარჯავს. ვინ უნდა იზრუნოს ბულვარის შემდგომ მოვლაპატრონობაზე? ერთ-ერთი ვერსიით შეიქმნება IP, რომელიც ზღვის პირაპარკს ზედამხედველობას გაუწევს. Პროექტის ფარგლებში მთელი სანაპირო ზოლი უნდა მოეწყოს ქობულეთში, მაგრამ ამ ეტაპზე დაგეგმილი გვაქვს მხოლოდ 2 კილომეტრ ნახევრიანი ზოლის მოწყობა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მუნიციპალიტეტის მზარდი ბიუჯეტიდან გამომდინარე ამის საშუალება იქნება, რომ მუნიციპალიტეტმა სწორად დაგეგმოს არსებული ინფრასტრუქტურის მოვლა შენახვა. Პროექტის ფარგლებში თამარ მეფის სანაპიროზე ტალღების შემაკავებელ ჯებირს რეაბილიტაცია ჩაუტარდება. გამოიცვლება ქვაფენილები, გაკეთდება საფეხმავლო ბილიკები და ველოტრასები. აღნიშნულ პროექტში მოხდება როგორც ნაპირდამცავი კედლის მოწყობა, ასევე მოეწყობა სავალი ნაწილი დეკორატიული ფილებით და განათებით. ასევე გვაქვს შეძენილი პროექტი არსებული დეკორატიული ჯებირის აღდგენის სამუშაოებზე და ამის შემდეგ მოხდება ბულვარის სრული რეაბილიტაცია. რეაბილიტირებულ ზოლში რესტორნების განთავსებაც აიკრძალება. აქ დეკორატიულ განათებასაც დაამონტაჟებენ. ოპოზიციას იმედი აქვს, რომ სამუშაოები სტანდარტების დაცვით და ხარისხიანად შესრულდება. წინააღმდეგ შემთხვევაში ვალერი მოწყობილის თქმით, მუნიციპალიტეტის გამგეობა ფინანსურად დაზარალდება. მეტი შემოსავალი გაუჩნდება ადგილობრივ მოსახლეობას, მეტი დამსვენებელი ჩამოვა, მაგრამ მთავარი ის არის, რომ აი ეს თანხები რო გაიხარჯება, აქ უნდა იყოს კონკრეტული ვადებში, უნდა გაკეთებული შესრულდეს, უნდა ეს სამუშაო და უნდა იყოს ხარისხიანი, რათა შემდგომ წლებში არ დაგვჭირდეს მათი თავიდან ხელახლა თქვა სარემონტო სამუშაოები. ქობულეთის სანაპირო ზოლში ბულვარის მოწყობას ადგილობრივები მიესალმებიან და ამბობენ, რომ ამით ტურისტების რაოდენობა გაიზრდება. რასაც გააკეთებენ უკეთესია. დაპირება კი არ არის, უნდა შეასრულო. ვიღაცა დაждდეს, რაღაცა თქვას, რომ აი იქ ნახე ქობულეთში გაამწვანეს მშვენიერი ბულვარი არის და ისვენებენ ბავშვები და ხალხიც ყმაყოფილი დარჩება. ყველაზე გრძელი სანაპირო არის როგორც კურორტი, ზღვის კურორტი. და თქვენ თვითონ ხედავთ. კი, ბათუმის ბულვარი გაკეთებულია, ქობულეთის ნაწილი პარკის მხარე გაკეთებულია, ეს ის ბოლომდე არა. ამიტომ გასაკეთებელია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგია, მაგრამ მე ისე დავიბადე, ისე გევიბზადება არ მომსწრია. ძალიან კარგი. ბულვარი იქნება ჭირვალე და თუ საფულში მაშინების ტანკებს გაკეთებენ, ძალიან კარგი იქნება. ქობულეთის ბულვარის პროექტი 2 წელზეა გათვლილი. სამუშაოები სწორედ ამ პერიოდში ეტაპობრივად განხორციელდება. პარალელურად ზღვაში ინერტული მასალის ჩაყრაა დაგეგმილი, რითაც სანაპირო ტალღების შემოტევისგან დაცული იქნება.